7 ნოემბერია ქვეყნის და ტელეკომპანია იმედის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე. რუსთაველის გამზირზე დატრიალებული ტრაგედიიდან და იმედის დარბევიდან ზუსტად 13 წელი გავიდა. 2007 წლის 7 ნოემბერს თავისუფლების მოედანზე სამართალდამცველებმა მცირე რიცხოვანი აქციის დაშლა დაიწყეს. ამის მიუხედავად პროტესტის მონაწილეები დედაქალაქის ცენტრში შეკრებას განაგრძობდნენ. ვითარების დაძაბვიდან მალევე ადგილზე სპეცდანიშნულების რაზმი გამოჩნდა. სამართალდამცველები წყლის ჭავლით, რეზინის ტყუებით და ხელკეტებით მომიტინგეებს არბევდნენ. ადგილზე ვითარებას აკონტროლებდნენ ნაციონალური მოძრაობის მაშინდელი ლიდერები. დღის მეორე ნახევარში აქციის მონაწილეებმა რიყეზე გადაინაცვლეს. პარალელურად კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპოზიციური ლიდერების სატელეფონო საუბრები გამოაქვეყნა. ჩანაწერების გავრცელებიდან მალევე კი რიყის აქციის დარბევა დაიწყო. 2007 წლის 7 ნოემბერს დღის ბოლოს სპეცრაზმი ტელეკომპანია იმედში შეიჭრა. მიზანმიმართულად გაანადგურეს ძვირადღირებული აპარატურა, გაითიშა არხის სამაუწყებლო სიგნალი. დარბევის და ტელეკომპანიის ხელში ჩაგდების შემდეგ არხმა მაუწყებლობა რამდენიმე თვით შეაჩერა. ამის შემდეგ კი ქვეყანაში 15 დღით საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ცნობისთვის, აქციის მშვიდობიანი მონაწილების დარბევის საქმეზე ევროსასამართლოში რამდენიმე საჩივარი შევიდა. საქმეს იხილავს თბილისის საქალაქო სასამართლო. მართლო 7 ნოემბრის დარბევისა და ტელეიმედჩის შეჭრის საქმეზე ბრალდებული არიან მაშინდელი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები.